დაჯექით, მოილაპარაკეთ, კიდათ მერიაში მობძანდით და ჩვენთან მოილაპარაკეთ, ჩვენს მოგვიწვიეთ, თუ აქ მოილაპარაკეთ. ჩვენ ყველანი გავალთ აბსოლუტურად უმკივნეულობა. ანუ აკანს ბატონო, მე ალბათ გავაშხერებ, მოვაჭრე, მე გავაშხერებ. ანუ მე გავაშხერებ. თვალისწინებთ ხალხის მდგომარეობას, გავდივართ აქედან, მანამდე შეგონდა გათვალისწინებული, მაგრამ როგორმე უნდა მოილაპარაკონ ერთმანეთში ამ ორმა კომპანიამ. იმიტომ რომ თვითონ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ხალხია ყველაზე დაზარალებული რჩება ხალხი და ხალხი როგორ დაზარალოს, იმიტომ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება რომ გავიდეთ აქედან, მაგრამ ერთმანეთში უნდა დაჯდნენ მოლაპარაკების მაგიდასთან და უნდა მოილაპარაკონ. აქ ერთი და ორის პრინციპებზე არ არის საუბარი. აქ მივცემ თვალდილიდან დავიწყეთ ამაზე მოლაპარაკებას, აგერ ყველანი ჩავერდები, მთელი მერია საკრებულო, ყველა ერთმანეთში. როგორმე გადაუწყვეტავთ ამ საკითხს?